მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძღვები მე ნიკოლოზ ჯავანაძე. რამდენიმე დღის წინ ირანის პრეზიდენტმა ჰასან როუჰანი განაცხადა, რომ საქართველოს ტერიტორია ირანს ეკუთვნოდა 205 წლის წინ და ეს ტერიტორია გამოყოფილი იქნა მშობლიური მიწისაგან, ანუ ირანისგან. და ეს ყველაფერი მან ეს განცხადება გააკეთა ეხლახან აი ამ დღეებში, გუშინ ირანის ისლამური რესპუბლიკის რევოლუციის 40 წლისთავისადმი მიზნულ ღონისძიებაზე. არც ერთ ჩინოვნებს, არც საგარეო უწყებას, არც საქართველოს რომელიმე ხელისუფლების წარმომადგენს არ დაუგმია ეს განცხადება. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, ეხლა ჟირინოვსკის ან ვინმე ესეთ მარგინალ რუსეთის დუმის დეპუტატს რო ესეთ ტიპის განცხადება გაეკეთებინა, რომ მაგალითად აფხაზეთი ჩვენია, იმ წუთასვე რუსული დროშები დაიხეოდა. ეს არის გაუგონარი რამ, როდესაც უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ირანის მხრიდან აშკარად ხდება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის უპატივცემულობა. ეხა თურქეთის ხელისუფლების განცხადებებს შევეჩვიეთ ჩვენ, მაგრამ ეს ირანის პრეზიდენტის განცხადება იყო საკმაოდ დიდი შოკი ყველასთვის და სამწუხაროდ ამას არც მედია დაუთმო ყურადღება და რეალურად არც ქართულ საზოგადოებაში რაიმე რეზონანსი პოვა ამ ყველაფერმა. და ეს ყველაფერი კეთდება იმ ფონზე, როდესაც ირანის პრეზიდენტი ასეთ განცხადებას აკეთებს და ნოსტალგია აქვს და სხვათა შორის აგინებს იგი იმ დინასტიას, მეფეების, რომლების დროსაც მოხდა აი ამ ტერიტორიების გასვლა ირანის შემადგენლობიდან. იმ ფონზე ხდება, როდესაც ხდება მასობრივად ირანელების მიგრაცია, სახლი არ შენდება საქართველოში, რომ 25-30 ბინა ირანელების არ იყოს. რა თქმა უნდა, ჩვენ შორს ვართ, ეხლა რა თქმა უნდა ამ განცხადების მერე, ეხლა ეს ლიბერალური მედია ჩვენ ქსენოფობად მოგრად შეგრაცხავს, მაგრამ ესეთი რამე არსად არ ხდება. და თავად ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი სულ ახლახანს გაეროს ასამბლეაზე გამოდიოდა და მკაც შეფასებას აძლევდა ირანის მოქმედებებს და იზოლაციისკენ მოუწოდებდა თავის მოკავშირეებს. Президент США Дональд Трамп в своем выступлении на Генеральной Ассамблее ООН в Нью-Йорке призвал все страны изолировать Иран и пообещал ввести новые санкции против Тегерана. Он также заявил, что иранские власти проводят на Ближнем Востоке политику агрессии и экспансии и используют ресурсы других государств для собственного обогащения. Иранские лидеры сеют хаос, смерть и разрушение. Они не уважают своих соседей, их границы и суверенные права государств. Мы просим все страны изолировать режим Ирана, пока продолжается его агрессия. ნათქვამია, რასი უმომ ნეპანიატო და მე არ ვიცი ამ ხელისუფლების მე მოქმედებები და ქმედებებში ლოგიკას ვერ ხედავ. როდესაც შენი მოკავშირე ამბობს, რომ იზოლაციისკენ მოვაქციოთ ირანი, რომ მის მიმართ სანქციებს ატარებს და შენ ამ დროს უვიზო მიმოსვლას ახორციელებ ირანთან და ხდება, ესე იგი, მოქალაქეობის მიღება, ბინადრობის მიღება ირანის რესპუბლიკის მოქალაქეების მიერ და აგერ ირანის პრეზიდენტი აცხადებს საქართველოს ყოშემადგენელი ნაწილი იყო ირანისო და ის ლანძღავს და თათხავს იმ დინასტიის მეფეებსა, რომლებმაც ეს მოახერხეს, რომ რეალურად ირანი გავიდა, საქართველოს გავიდა მაშინ ირანის აი ამ დაქვემდებარებიდან. სხვათა შორის ირანულ სოციალურ ქსელში და მედიაში ძალიან აქტუალურია საქართველოს საკითხი. კლიპებიც კი ეძღვნება იმას, რომ რეალურად საქართველო ყოველთვის მათი ნაწილი იყო და რუსეთის მეშვეობით მოხდა საქართველოს გასვლა ირანიდან. და ერთ-ერთი ასეთი კლიპი მინდა შემოგთავაზოთ, როდესაც საქართველო შედარებულია ქალს, რომელიც ესე იგი წაერთვა ირანს და აი წარმოიდგინეთ, ესეთი შეურაცხყოფელი კლიპები გადის ირანულ სოციალურ ქსელში და მედიაში დღეს. فرو بر مرا فرو کن مرا به سباب دست بزن تیزم کن لهم کن آی قبل از آماده باش عباس میرزا به اردویم در آی والله که ترکمان شای را من نبستم ندادم من به تو میده همین همه ایالت قفقاز و اطلانتای جورجیا آی گرجیا گرجس گرجیا خاتون ایالت جورجیا به یک انگوش در خزر فرویم بر باز درار و فرویم بر مثل قصد شهادت قبل از آماده باش شکست
აი ამ სიმღერის ტექსტი არის, რომ რეალურად, ესე იგი, ეს ცნობილი მომღერალი მოხსენ ჯოუნღერის, რომ ესე იგი რუსეთო დაგვიბრუნე საქართველო და უკმაყოფილებას გამოთქვამს თურქმან ჩაის ზავის დადებაზე, რის შემდეგაც მთელი სამხრეთ კავკასია ირანს ამუდამოდ ჩამოშორდა. Да, წარმოიდგინე ჩვენ აქ ქსენოფობებად გვნაცხავენ, როდესაც თქვათ ვიცხობთ რომ საიმიგრაციო პოლიტიკის გატარებას და იგივე აცხადებს მაგალითად დონალდ ტრამპი და წარმოიდგინეთ ირანის ექსპანსია ხორციელდება საქართველოზე და იგივე ხორციელდება მაგალითად თურქეთის ხელისუფლების მიერ, რომელიც ასევე ჩვენ დავით ოღლუს და ერდოღანის განცხადებები არაერთი ყოფილა იმასთან დაკავშირებით, რომ ოსმალეთის იმპერია უნდა აღდგეს და აქ მოიაზრება ბათუმი და გურია და სამცხე-ჯავახეთი ამ ტერიტორიების დაბრუნებაში. Человек стал той страницей, которую мы перелистнули. Теперь мы установим новые связи между Сараево и Дамаском, Бенгази и Батуми. Мы сделаем это мирным путем, ни с кем не воюя, уважая границы. В этом теперь наша сила. Теперь это совершенно другие страны. Но 110 лет назад Йемен и Скопье, Батуми и Бенгази были частями одной страны, Османской империи. Говоря это, мы вызываем на себя огонь обвинений в неоосманизме. Но почему тогда те, кто объединил всю Европу, не называются неоримлянами? შესაძლებელია რიზეც ბათუმიდან გამოყოფა. თურქეთი მხოლოდ თურქეთი არ არის. თურქეთი 79 მილიონ მოქალაქესთან ერთად, ღრმად გადგმული ფესვებით, ისტორიით, კულტურით, გადაჯაჭვულ ფართო გეოგრაფიულ არეალში მყოფ ასობით მილიონ ძმაზია პასუხისმგებელი. უნდა შედიოდეს. ჩვენი ფიზიკური საზღვარი სხვა და გულის საზღვარი სხვა. ეს ორი ერთმანეთისაგან უნდა განვასხვაოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ პატივ ვცემთ ფიზიკურ საზღვრებს, მაგრამ გულზე საზღვარს ვერ გავავლებთ. საზღვრის გამვლებსაც ამის უფლებას არ მივცემთ. ზოგიერთი გვეკითხება, რატომ ვარ დაინტერესებული ერაყით, სირიით, საქართველოთი, ყირიმით, მთიანი ყარაბაღით, აზერბაიჯანით, ბალკანეთითა და ჩრდილოეთ აფრიკით. ის ადგილები, რომელთა შესახებაც გვეკითხებიან, სულაც არ არის უცხო. განა შეიძლება რიზე ბათუმისაგან განვასხვაოთ. მართლაც არ შეიძლება განვასხვაოთ რიზე ბათუმისგან, იმიტომ რომ რიზე ყოველთვის განუყოფელი ნაწილი იყო საქართველოსი და კარგად მოგეხსენებათ, რომ უღმართობის გამო ეს ტერიტორია ტაო-კლარჯეთის სახით დაკარგა საქართველომ. და როდესაც ეხა აი ამონარი დიმოში შემოგთავაზეთ, რამდენიმე განცხადება იყო, ერთი განცხადება კი არა, რამდენიმე განცხადება იყო თურქეთის ხელისუფლების მიერ და საქართველოს ხელისუფლება აი ამ განცხადებების შემდგომ ჩადის თურქეთში და თავის ისტორიულ მეგობარს უწოდებს თურქეთს, როდესაც ტაო-კლარჯეთი წაიღეს და ეხლა კიდე აცხადებენ პრეტენზიას საქართველოზე. როგორც ირანის ექსპანსია ხდება საქართველოში, ასევე თურქეთის ექსპანსია ხდება აჭარაში, მე მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე ფოტო, სადაც ასახულია ის მეჩეთებისა და მედრესეების არსებობა აჭარის ტერიტორიაზე. დაიწყოთ ბათუმის აეროპორტით, რომელიც ესე იგი სწავლობს, ესე იგი 20 ქართველი, მე მინდა რომ აი თქვენ ხედავთ ალბათ კატში ბათუმის აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიას, ეს არის თურქული ფულით გაკეთებული. შემდგომში არის ბათუმი ხახულის ქუჩა, აქ ესე იგი 45 ბავშვი სწავლობს. შემდგომში ბეღლეთის დასახლება, ხულოს ცენტრი, უბრალოდ ბოდიში ხულოს ცენტრი, აქ 100 ბავშვი სწავლობს. შემდგომში ბეღლეთის დასახლება, სადაც ესე იგი 60 ბავშვი სწავლობს, 60 ქართველი ბავშვი აი ამ მეჩეთში, ეს უბრალოდ მედრესეში. მერე შემდგომში მეხუთე არის ჩაქვი, სადაც 30 ვაჟი სწავლობს. შემდგომში ხელვაჩაურის დასახლება, სადაც 12 ბავშვი არის და იქ მეჩეთიც არის გახსნილი და ეს ყველაფერი თურქული ფულით არის გაკეთებული. მე7, ესე იგი ეს არის ჩელთას დასახლება. შემდგომში სადაც 25 ბავშვი სწავლობს. შემდგომში ბორჯომის დასახლება, სადაც 70 ვაჟი სწავლობს. პერია, სადაც 25 ვაჟი სწავლობს. ბათუმი, ანგისას ქუჩა 41, 30-მდე ბავშვი სწავლობს აქ და ქედა, სადაც 20 ბავშვი სწავლობს. ეს ჩვენ აი ამასთან დაკავშირებით განათლების სამინისტროს მიმართეთ. ალბათ გახსოვთ თქვენ მთელი ამბები ატლა შავი ზღვის უნივერსიტეტთან დაკავშირებით, როდესაც აკრედიტაცია გაუქმეს იმის გამო, რომ ეს არ იყო თურქეთის ხელისუფლების გეგმებში, რომ აქ ყოფილიყო, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენება ფათულ გიულენს უკავშირებენ აი ამ შავი ზღვის უნივერსიტეტს და ესე იგი იმის მაგვირად, რომ ხელისუფლებამ აი ამ ესე იგი უკანონოდ გახსნილ მეჩეთებს და მედრესეებს
ეკლესიებს, სადაც ხდება ინტერვენცია საქართველოში, ბოლო მოუღოს ამ ყველაფერს, როგორც მაგალითად ავსტრიის პრემიერმა გააკეთა, როდესაც გაიწვია ავსტრიიდან აი თურქეთის მიერ დაფინანსებული ეს სასწავლებლის მუფთები და დახურა, ესე იგი ეს სასწავლებლები, საქართველოს ხელისუფლება გამოდის და ისტორიულ მეგობარს უწოდებს თურქეთს, ისტორიულ მეგობარს უწოდებს იმ ქვეყნებს, რომლებიც მართლა ინტერვენციას ახორციელებენ ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. ძალოვანი სტრუქტურები იმის მაგრად დაკავებული იყვნენ მართლა ჩვენი საფრთხეების თავიდან აცილების მიზნით აქ პირიქით ეროვნულ ძალებს ებრძვიან და ჩვენ აი ქართულად მოაზროვნე ადამიანების დისკრედიტაციის მცდელობები აქვთ და აი ამით ამაში არიან გაწაფულები. ამიტომ მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ შავი ზღვის უნივერსიტეტისკენ კი არ გაიშვიროთ ხელი და იქითკენ კი არ წახვიდეთ დასახურათ, რომ ის საკითხი პრინციპში დადებითად გადაწყდა და ვერ მოახერხეთ ეს. არამედ ეს მედრესეები და მეჩეთები დახურეთ, სადაც ეს არის ნაღმი, ნელი მოქმედების ნაღმი და რომელიც როდის აფეთქდება კაცმარიძის, იმიტომ რომ იქ ქართველებს, ესე იგი ჯუს უცვლიან, ასწავლიან თურქული ფული და ზდიან იმათ, რომ ეუნებიან, რომ ეს აჭარ არის თურქეთის შემადგენელი ნაწილი და სხვათა შორის ეხლა ხან თურქეთის სტატისტიკის სამსახურმა გამოაქვეყნა ესე იგი ინფორმაცია, რომ 22000 თურქი არის ამჟამად რეალურად ცხოვრობს ლეგალურად საქართველოში, კერძოდ აჭარაში, და ეს 22000 მალე გახდება 100000 და ის 100000 რომ მოითხოვს თურქეთთან შეერთებას, მერე ვიღაც-ვიღაცების აღშფოთებები და შეშფოთებები დასავლეთში ნამდვილად არ უშველის აი ამ ყველაფერს. დღეს ჩვენ აი ამ საკითხებზე სასაუბროთ მოვიწვიეთ ის ადამიანი, კერძოდ ქართული მისიის თავმჯდომარე ბატონი გია კორკოტაშვილი, მოგესალმებით ბატონო გია, რომელიც სწორედ აი ამ არალეგალური მიგრანტების, აი ამ ინტერვენციის წინააღმდეგ იბრძოდა და ну аям либералების მიერ მოინათლა, როგორც მეც ვარ პრინციპში მონათული ჰომოფობად, შავბნელ ადამიანად, ბნელ გრუზინად, ესენი ხო აი ქართველოფობიით შეპყრობილი ადამიანებიან და ხა ქართველობაზე თუ ილაპარაკებ, რა თქმა უნდა უკვე ჩათვალეთ, რომ განდევნილი ხარ ყველა მედია საშუალებიდან და საქართველოსთანაც ალბათ გაგვდევნიან ამათ რომ ისენება. ბატონო გი, აი თქვენ უყურებთ ახლა აი ამ ირანის პრეზიდენტის განცხადებას, თურქეთის პრეზიდენტის განცხადებები პრინციპში ეს ახალი არ არის. აი რა შეფასებას მისცემთ? რატო არ ხდება ის, რომ ხელისუფლება აი არავითარ შეფასებას არ აძლევს და ბოლოს და ბოლოს არც იბარებს ელჩს? ნორმალური ქვეყანა დაიბარებდა ელჩს, ირანის ელჩს, და ეთყოდა ეს რა განცხადება და მოითხოვდა მისგან ახსნა განმარტებას. ნუ უკვე ღამე მშვიდობის ალბათ პატრიცემულოს საზოგადოება, ბატონ ნიკოლოს დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომიწიეთ, იმიტომ რომ ეს ტელესივრცები ფაქტიურად ჩემთვის დახურული არის, ხელისუფალმაც ესე გადაწყვიტა, რომ ეს ცოტა მამაღლად სიმართლის გამომთქმელი ადამიანები გაიწვიოს ამ სივრციდან, იმიტომ რომ საზოგადოებას პრინციპში იმისთვის ამზადებს ხელისუფალი, რომ რაღაც დააჩლუნგოს, ნიჰილისტურად განაწყოს, არც ფული მისცეს, როცა საჭიროა. აი რაღაც ჩემი ქვეყანა მგონია უკვე ამ ოცნების და ქოცების და ნაცების დიცუფრაზე, აი ძაღლები რო არიან, ხო იცი, შემოგევლე, ძვალს ვინ გადაუგდებს, ესე თვალებს რო აცეცებენ იმას რო უყურებენ. რა გჭირ ჩემო რაინდო ხალხო, ჩემო თქვენი мама papa, ეხა ალბათ საფლავში ბრუნავენ, რომ ესე როგორ დაჩლუნგდით, რომ დღეს ეს ყველაფერი ბატონო ნიკოლოს არის ერთადერთი რამის ბრალი. ჩვენ არ მოვიაზრებით როგორც ქვეყანა, ჩვენ მოვიაზრებით ფაქტიურად აი საზოგადოებრივი ჩეჩმები რო არის დაულაგებელი რა, შიგნით ციბინძურეები რო 1000, ხო იცი, რო ვერ შეხვალ და იქ იცი რაც ხდება რა, მოუვლელი ჩეჩმა არის საქართველო რა. იმიტომ რომ ყველა ფაქტიურად ბიზნეს ხელმძღვანელობით მოსული ოცნება, რაზეც ტაქს უკრავდი და რაზეც შევაკალი თავი და რაზეც მანამდე ნაციონალებს შევაკალი თავი, სახელმწიფოებრიობა გვინდოდა. მიშამ რითის დაიწყო, რომ უნდოდა სახელმწიფოებრიობა, პირად ამ პარტამულში გადაზარდა და ეგონა, რომ იქ ვიღაცის ფულის წართმევით, ვიღაცის გაუპატიურებით ან რაღაცით ამით მიაღწევდა. ვერ მიაღწევს ვერავინ, იმიტომ რომ შიგნით გენეტიკურად სხვანაირად არის მოწყობილი ეს ქართველი კაცი, მაგალიძია აწყობილი და ერთჩვენი დღესაც ვიღაც გიჟივით რომ დაიძახებს, სუ ხო ხედავთ აი იმის შემდეგ რაც მოიქოქა ქართული საზოგადოება, არ ვაძლევდით მიშას იმის უფლებას, რომ შვიდად სადმე თუნდაც ევახშმა ან რაღაცა, სუ იქ მიხტომით ვიყავით.
როგორი იმედი ჰქონდა და როგორ გაგვაწყვილა ამ ბიძინამ, არ ვიცი, რატო რის იკულისთვის რამე დააშავა ამ ხალხმა, იმას ის გვინდოდა ჩვენ, რომ რაღაცა ისე მოვიდა, რაღაცა ისეთ მუხტით, რომ არ იქა კაცი გამოჩნდა, რომელიც საქართველოს დაუდგებდა. აგერ გვერდზე ვიღაც მოსამართლე, ვინც იქით აწვალებდა და აიგეთ სახელმწიფოში შიგნით ბატონო ნიკოლოზ რო არ არის შემოგევლე, ის ერთსულოვნება საქართველოს სწორედ მშენებლობის გზა, არ ვიცი ჩვენ რომელია, რომელ ვექტორში საწავიდეთ. რუსები ნელ-ნელა წევენ თავის საზღვრებს, ამერიკელები როგორც ამერიკელებთან არიან კარგად, მეცამეტე გოჭებივით კი ღორები ვითახართ ბატონებო. და რატო გეტყვით ახლა? დღეს სულ სხვა სიტუაცია სუფევს ჩემ ქვეყანაში და ამერიკა სულ სხვა მიდგომები აქვს. ბიჭო, ე ბიჭო, თვალები მაინც ამოიწმინდეთ და ყურები გამოიწმინდეთ. იგივე ახლა მაგალითად ირანელებთან დაკავშირებით, ესე კაცი იძახის, რომ ტრამპი იძახის, რომ ირანელებს სანქციები დაუწესოთ და ესენი უვიზო მიმოსვლას და აქ ესე იგი საქართველოს გახადეს ირანის პოლიგონად. ჩვენი ქვეყნისთვის ჩვენ და უნებურად გამოჩნდა ღვთისწყალობით ამერიკისთვის ისეთი ვინ არის და რა არის და როგორ არის შემდგომში? ჩვენთვის დახატა გენიალური სივრცე ამ ადამიანმა. მაგრამ ამათვის მე მგონი ჰილარი კლინტონი არის პრეზიდენტი. ესენი არ ცნობენ ტრამპს ეთყობა რა და იმიტომ მაშინ იცი რა ჩემო ბატონო ნიკოლოზ, მეც არ ვცნობ ამას და მე ვცნობ ბატონ ტრამპს რა, ადამიანს რომელსაც მიაჩნია რომ ოჯახი არის უწინარესი, რელიგია უნდა იყოს ძალიან მაღალ დონეზე, ქრისტიანულზე არის ახ ლაპარაკი. ლაპარაკია იმაზე, რომ რა ის ჰომოფობები და ქსენობა, რა ის გადახრა, რა ის რაღაცეები. ამაზმო თავისი ადგილი ჰქონდეთ და როგორც და რაც უნდა სახელმწიფოებრივი მიდგომა ირანთან დაკავშირებით, ოღონდ ვინმე შემოათრიონ აქ და რაღაცა ფული გაყიდონ და რაღაცა. ეხლა ელემენტარულად იგივე მიგრაციის პაქტთან დაკავშირებით, ეხლა როდესაც ამერიკა არ შეუერთდა აი საიმიგრაციო პაქტს და ჩვენ შეუერთდით და ვალდებულება აღებული გვაქვს, რომ აქ მიგრანტები დავასახლოთ, სამუშაოდ უზრუნველყოთ და ამდენი ტოლვილის ფონზე. აი ესეთი მართლა კატასტროფაა. აგიტომ გეუბნებით ბატონო ნიკოლოზ, რომ ეს მეცამეტე გოჭები კი არა, მეცამეტე ღორები ვართ. ისეთი ინიციატივებს ამჟღავნებენ ეს ძვირფასი ადამიანები ხელისუფალნი. სასწაულ ჯერ რა ვერ გავიგეს ჩვენ როგორ შეიძლება რომ ერთად ვერ დაუშვებთ? ვერ დაუშვებთ ელემენტარულად, იმიტომ რომ რაღაცა მე არ ვიცი, აიცი აი პატოლოგია. თქვენ ერთი პერიოდი მე მახსოვს, ეხა აი მაგ გამახსენდა დღეს რომ მოგიწვიეთ, თავრობის ხდომაზეც იყავით ერთი პერიოდი, აი რაღაცა NGO-ებს რო შეხვდნენ ესენი იყვნენ. აი მე ვირიკაშვილი დაკიცხეს ჩემი გულისთვის, ვირიკაშვილი დროს იყო ეს რო? ხო, ვირიკაშვილი. ესე იგი დაკიცხეს ვირიკაშვილი და იფიქრა, ეხა ამ კორკოტას და ამათ მიმდინარეობას ხوار გადავყვები და სულ კი გაურთან ერთად იჯდე და სულ ამ ტყეს აღარ გაწოდე. არა, ყველაზე ცუდი რა არის, აი 2012 წელს ჩვენ თითქოს დავასამართეთ ეს ნაცმოძრაობა. დღეს ნაცმოძრაობა გაიშალა, გაფართოვდა, ისეთი ძლიერი არის დღეს ისინი. რა თქმა უნდა, ხალხის ხარდაჭერა არ აქვთ, მაგრამ მაინც ძლიერები არიან, იმიტომ ორი თუ სამი ფლანგია, ერთი რუსთავი ორის მაგივრად, ხუთი რუსთავი ორი, ერთი კმარას მაგივრად, ხუთი კმარა და ეს არის ქართული ოცნების აი შემოქმედების შედეგი. და ხა აი თქვენ რო თქვით მართლა აი მოსამართლეებზე რა, აი ამ ქართული ოცნების ფანკლუბის აი ზე მეშლება ნერვები. ესე იგი, აი ყველაფერზე რო აი რაღაცას აი რა თქმა უნდა, ეხა სააკაშვილი დასაგმობია, მაგრამ სააკაშვილის მიერ შექმნილ მოსამართლებზე რატო არ იძახიან ხმა? ესე იგი მეკის ქარდავა რო დაენიშნა ქართული ოცნება, სადმე ეს ერთ შუმად შეხვდებოდა. რა მოხდა მე? რა მოვიდოდა ყობახიზე და იტყოდა რა? რა ჩემ? არა, სხერტი ცუდი ბიჭი იყო, მაგრამ იცი რა ოქრო ბიჭი უკეთოდა და გინდა დაიჯერე, გინდა არა, ძალა მაგათ ხელშია და ამ ხალხს კიდე გძინავდა რა გავაკეთო მე ეხა? სულ ყველაფერი ჩემზე რაც ხონდა გადასატეხი, გადამატეხე ზემოდან და ეხა ჯერჯერობით ჩუმათავარ, მაგრამ მე არ გავჩუმდები. ისე არჩევნების წინ ხო გვეხვეწებოდნენ რომ ოღონდ ხარ და რაცისფერი ბიძინა მახსოვს მე რა არჩევნების წინ? კარგად მახსოვს და რატო აი იცი რა მეკვის? არჩევანი რო გაქვს რა, კაცი რო ხარ, რომელსაც აი ერთგულ ხალხს უდიდესი ძალაუფლება, ყველაფერს აკეთებენ გია თითქოს, აი ყველაფერს აკეთებენ რომ ხალხ შეაზიზღონ თავი. აი ისეთ ხალხი ყავთ ამ პარლამენტში და მთავრობაში, რომ აი ალერგია რო აქვს და ვინც მართლა რეალურად რაღაცა მართლა არის ამოცნებაში, ნორმალური ხალხი ისინი ჩააჩოჩეს და დამალეს. რატო არეცხეს ის ხალხი? რატო არ გებადება? თქო აი მე ეგეთი აზრი მებადება რომ ალბათ გადალოცვა უნდათ ისევ ამ ნაცებზე ამ ხელისუფლებას. აბა რა უნდა გეფიქრო? აბა რა უნდა იფიქრო? აშკარა ცულელები არა, უნდათ რაღაც ახალი
სიმბიოზი გააკეთონ ქართული პოლიტ ელიტის ახალი სიმბიოზი, სადაც შენ ბატონო ნიკოლოს, მე გიამ ათასმა გაუბედურებულმა ხალხმა კიდევ დაივიწყოს ის ყველაფერი და დღეს ესეთი მოცემულობა სამწუხაროდ. თქვენ პარლამენტარები რო ხართ, კაი ბიჭები რო ქვია და არიქა როგორ იქნება საქმე და ჩვენთან ერთად ნაბრძოლი როგორ რაღაცა მოჩუმდით რა არის? ვინა ვის აქვს ნაბრძოლი? ვის ნაბრძოლი იყო ყველა გაწიეს? ეს ვის აქვს ნაბრძოლი? ეხა ეკაპესელია იყო ერთი პარლამენტში და ეხა დაუწყეს ბრძოლა. პაპუაშვილსაც, გეგიძესაც, ნუ რამდენიმე კაცია რომელიც 3-4 კაცია და მაგათ ეულებით ორი, აბა იმას ისინი სულ ყველა იკითხარეცი ბრძოდა. ის ფაჯერს გამოაღებდნენ ფარდაზე, რო გიყურებდნენ, როგორ გიჭღაბუნებდნენ ზემოდან და თან სულ ყველა ადეიშვილის ისეთი ჯგუფი იყო რა. მაგა მე აი ერთი რამე მინდა თქვა ძალიან ისა, ხო რა შენ არ გიყვარს ნაციონალები? ანუ ხო ოცნებაზე ხო რას ამბობ, სულ ზედა მთვარი ამომდის რა. მთვარი ვერ მართავთ ამ ქვეყანას, ვერ მართავთ. ეხლა დაგარწმუნებთ როგორ იყო რა ის ნაწილი, რომელიც ნაციონალების მხარეს იყო. ნაციონალები ნაციონალებს ყავს თავისი ელექტორატი ყავს, რომელიც სუმუდმიუ კონსტანტა არის ის, და დაემატა ხალხი, რომელიც ბიძინას ვერ იტანდა. ერთი რაღაცა სიმბიოზი გაკეთდა. აქეთკენ მეორე ნაცრისფერ ბიძინას უკვე მოდითო რო დაგვიძახა, დაემატა მეორე საზოგადოება. არის ელექტორატი, რომელიც არის ერთგული ოცნების და დაემატა ვისაც ნიშა არ უნდა. ეგეთი არის. როგორ არ არის, ვისაც მა ფული აქვს. მოდი ისა ჩვენთვის ყოველთვის მაყურებელი პრიორიტეტია ბატონო გია და მაყურებელს შემოუშვათ, გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ კითხვა, გისმენთ. გისმენთ ალბათ. დიახ, გისმენთ. რაც დღეს აჭარაში ხდება, ეს ყოველივე იმის მიზეზია, რომ მიკრუსული ბაზები არ დგას. ეს რომ ყოფილიყო აჭარა იქნებოდა ქართული და არა თურქული მენტალიტეტის მქონე. ეგ ერთი. და რაც ეხება იმ მიზარმიმართულ ძრობას საქართველოს მისაბართით, ეს იქნება ჰომოსექსუალიზმის ლობირება თუ ეს იქნება მიგრანტების თემა, ეს ყოველივე არის ჩვენი, ანუ თქვენი ძვირფასი პარტნიორი ამერიკის და ევროპის დამსახურება. მადლობა, მადლობა ქალბატონო. იცით, აი ბატონო, აი მე რაზე რამიკვირს, იცი, აი აი ეხა გიჟის ქმედებებში არ არის მარტო ლოგიკა. ეხა ადამიანი რო დანაშაულს ჩაიდეს, იქ უნდა იყოს მოტივი, რომ ადამიანი რაღაცა დანაშაულს ჩადის, ხო? ერთადერთი შეურაცხადი ადამიანის ქმედებაში არ არის ლოგიკა. აი რა, აი ზოგჯერ მეფადება კითხვა, აი რატო აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ ხალხი შეაზიზღონ თავი? აი ხა მაგალითად შინჩალაძები და მურუსიძისთვის ვიბრძოლეთ ჩვენ, რომ ეს ხალხი მაშინ ის ციხის ჯალათებით დავაბრუნოთ. ის ხალხი თქვის, კაცო ოჯახებს ვარჩენდით, ჩვენ რა გვექნა, რა გაგვეკეთებინა? ახლა შინჩალაძეზე მეტი გააკეთეს, თმა მაინტერესებს და აი მე აი ვერ გებულობ ამათ ქმედებებში ლოგიკას. მე კიდე დღითი დღე მიდიან ჭაობში. აი როგორც ადამიანი ჭაობში ეფლობია. მეაცმეს ფაფხურობენ, მეც ძირებიან. ძირებიან და ვინც აი მართლა ერთგული ხალხი იყო ამათ რაღაცა აფასებდა, ყველა გაწირეს და ნაციონალები დაასაქმეს და მერე გამოდიან და ეხა იქ ლიეჟი, რას ლიეჟი, რა სააკაშვილი შეკრება, თვითონ სააკაშვილის ხალხი ყავთ მოყვანილი ყველა უცხებაში. ჩვენ ეხლა რა გვარებზე გქონდა მარტო, ჩვენ გქონდა მაგათ მოქმედებებზე და ტაქტიკაზე და აი რა, აი მე ვერ ხვდები პირდაპირ. აი შემოგევლოს ჩემი თავი, მაგის ძალიან მარტივი მაგალითი მინდა ვთქვა ერთი, რომელიც არის გენიალური მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება და ყოფილიყო ყველაფერი. ბიძინამ აი ამოიჩია ეს ადამიანი, ვისაც აზრიც ამბობდა, რომ ჩვენიერი მენეჯერი არის ბატონი ადეიშვილი. ჩვენიერი მენეჯერი იყო ვანო მერაბიშვილი. მე ვარ ეგეთ ფაქტ შესწრებული, სადაც უკვე აი დაღლილი და ყველაფრისგან გათანგული, აი 1-3 წლის წინ იყო, მე და ირაკლი ვიყავით კაკაბაძე და ირაკლის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც წამოიწყო და ძველი მებრძოლები, ანუ ზვიადის მომხრენი და ხედრიონელები შერიგდნენ. ბატონო ნიკოლოს, თქვენ ხა წარმოგიდგენიათ, აქეთ ლოთი ხობალია იჯდა, აქეთ გიგა იჯდა, აქეთ ბიჭები და ეს ყველაფერს ფიცავარ, ცრემლიც ნახე, ის ჩახუტებაც ნახე და ეს ერთი რამე თქვისო, ბიჭო, ჩვენი პირადული კი არა, საქართველოს ყავს გადასარჩენიო რა.
ბატონო ვიძინა, რა დროს ეს დამჯელი ორგანიზაცია, რამდენი ქართველია იცით, ვისაც შეიძლება უტირია, უბძოლია, თავისი სხეული და უცვია ჩემი ქვეყანა. იცით თქვენ საერთოდ, საქმის კურსში ხართ. ეგ არის უბედურება ჩვენი რა. ბატონო გია, მე მინდა რომ ერთი კიდევ მაყურებელსაც დავუთმოთ ეთერი, გისმენთ, შეგიძლიათ შემოხვიდეთ და დასვათ კითხვა, გისმენთ. საღამოშიო ისე. საღამოშიო. ჯერობა მომეწონა ჩვენიდან. მაგრამ კარგია, რაღაც ნაციონალური გადაბარება უნდა თამათ, მე თვითონ ყველაფერს. და განსაკუთრებულად ქართველი ხალხი ამ საჭიროებაში ვითომ აყოფებს. ეგრე იყო. რუსები და აფხაზები რა ფერ წამოვიდა, როცა ქართველები გარბია ნაკედად. ასე იგი. ხო, ასე არა, საქართველოს ისე ნაციონალებს უტოვებენ და გადავდივართ ასე. ხო, არა, მე რა არის ხა რისი აფ ვინ აფხაზი გამოიხედავს და ვინოსი გამოიხედავს აქ მთელი საქართველოს გარბის აქ აი ამ სექსუალურ უმცირესობები არიან უმცირესობები კი რა უმრავლესობები არიან ეგენი არიან მთავრობაში ეგენი არიან ტელევიზიებში ეგენი არიან ყველგან და ჩვენ კონსერვატორები ვართ უმცირესობაში ყველგან და ვინ არის დაჩაგრული მაინტერესებს იმ დღეს შევარდა პარლამენტში და მეზიზღები თქვენ ჰეტეროსექსუალებიო ეხა ეს რომ ვინმეს გაეკეთებინა და ეთქვა რომ მეზიზღები თქვენ ცისფერებიო ხო ალბათ იმას ციხეში ამოალყობდნენ ის მაგალითად რომ თქვენს მიმართ აი მე ვიცი რომ რა ბინძური პროვოკაციები დაიწყო იგივე მედიით იგივე იმ ადამიანების მიმართ რომლებიც რაღაცა ეროვნულად საზდოობდნენ. აი ეს ხო ყველაფერი არის იმისკენ მიმართული რომ ეს მოუბრუნდებათ ბუმერანგებით. რატო ვერ ხვდებიან? ამათ ამათ რა გონიათ? ეს ქართველი ხალხი ჯალალედინმა და რა ვიცი მურვანყუმ ვერ დააჩოქა და ეხა ამათ გონიათ რომ ეს ქართული ოცნება დააჩოქებს ქართულ ხალხს რომ როგორც უნდა ისე ატრიალებს ეხა აი რა ვერ ხვდებიან ამდენს? რა რაოდენობა ფულიც გინდა კონდეს ბატონ ბიზნესს? იგივე რაოდენობაზე მეტი ფული ქონდა نيكოლოზ მეორესაც. იგივე რაოდენობა კადაფსაც ჰქონდა და ასჯერ მეტი და იგივე სხვასაც. ვინ როგორ დაამთავრა მაგაზე თვითონ იმ ხალხმა იფიქროს, ვისაც საფიქრებელი აქვს. მე სხვა რამე არ მინდა არც არავის გინება და არც არავის გინებას არ ვაპირებ. სხვა რამეს ქართულ ხალხს ვეუბნები, ვინც ახლა ჩუმათარი ცოტა გულგატეხილია. გულის გატეხვის დრო არ არის, ძმებო და დებო რა. იცით რატო არ არის? ვის გავებუტოთ? აი ვის გავებუტოთ? თქვენ შვილებს უტოვებთ ამ ფედერალისტებს და ამ ლიბერალებს და ამ იმ ბინძურ საზოგადოებას. თქვენ ახლა სკოლაში რეები ხდება ქუდზე კაცი გამოდით, როცა საჭირო იქნება. როცა გადაწყვეტილება იქნება ბინძური, ქუდზე კაცი გამ ნუ დარჩები სახლებში. მე მაიცა ახლა ეს პორკოტა, მე კი არა ღმერთის წინაშე იყავი მართლები. მე ვერა თქვენ ანუ თქვენ ცხოვრება შეგაჩვენებთ თქვენ თვითონ. შენ თქვენ თვითონ ნახავთ რა და როგორ არის. მე ეკლესიას მინდა კიდე ჩემო ბატონო نيكოლოზ მიმართო რომ როდემდე შეიძლება ესე იყოს რა. მინდა რომ ცოტა ხმა მოიღონ. მართალი მამები ხო არსებობენ აქ. რამხელა სიბინძურები არ მინდა მაგ წიახში წავიდე კიდე რომ ისეთი სიბინძურები ითესება. ამ პატრიარქის გინება ყოველდღიური არავი გაშალეს ესე იგი საპატრიარქოს ყოველდღიური ცნება გახდა პატრიარქის გინება და ჩვენ ერთი თუ გახსოვთ საფრანგეთში რომ მოხდა და კარიკატურები რომ დახატეს შარლი ებდო მე შარლი ებდო ვარო ლიბერასტებმა იმ შარლი ებდოებს დაახერხეს თავები ზემოდან და ჩვენ პროტესტი მაინც არ შეიძლება გამოთქვათ იმ ადამიანისადმი, ვინც ჩვენ სულიერებაზე იბრძვის, კაცო. დაასლაპარაკო, აიღეთ, თქვენ როგორ ფიქრობთ? ამათ გულის სიღრმეში პატრიარქიც ეზიზღება და ეკლესიაც. აი ხელისუფლებაში ვინც არის? იმიტომ რომ უბრალოდ ეხა პატრიარქს აქვს ავტორიტეტი და ეკლესია და იმიტომ ეხა ფასონივი დადგებიან იმ სამება. როგორ შეიძლება შენ ხელისუფლებაში იყო და ვინმეს უფლება მისცე ეკლესია აგინოს? ადექი ჩვენ ხო გახსოვს ალბათ საკანონმდებლო წიადებით მივმართეთ რომ მოდი შევიტანოთ ისეთი ცვლილებები რომ მოიცა სექსუალურ უმცირესობაზე თუ ვინმე რამე სიტყვი თუ იჯება ეკლესიის მაგინებელი არ უნდა დაისაჯოს მაინტერესებს და პატრიარქი შეურაცხყოფელი ზარი არა ის ახალისებულია ის თუ დაგინებს პირიქით თავრობაში მაღლაწავა ის კიდე გისმეთ ისე მაყურებელი ყავს ალო გისმეთ ალო ალო გისმეთ ბატონო ეთერში ხართ მოგესალმებით მოგესალმებით გისმეთ ბატონო გია ბატონო ჩვენგან მიყვის ბატონო გია დია ამდენი ლაპარაკი ну то верхтебит раз кукетебен раз кушебиан ერთხება სამუდამოდ ამბობ დავდგეთ ერთად არ უნდა მოვიგერიოთ ეს
Iranul expansia is bolo mogo rusetan urtertoba. Historia son tavi davane bot. Mevar mozme, vajal ortkipanizis dros, padoni zura babachilis dros, ozasini ilche birnen, logor ikribe bota, ingur gama mosakleoba, ingur gama oma mosakleoba, idiota sheri gebiti procesebi, dantina heli suklebam, samtukharot, kamoizuya, chveni bolo elchi. Кизмарешули миси бедит ქვენიცი და ამის შემდეგ შეწყდა რუსეთთან ურთიერთობა 10 წელია ისტორიულად ანუ უნდა ხდეს ქვეყანასთან ანდა დიპლომატიური ურთიერთობა დიპლომატიური ურთიერთობა მაინც აღვადგინოთ რომელს ცოცავი ღობეები შეჩერდეს სწორედ ამ ექსპანსიას რომ ბოლო მოეღოს რუსეთთან ურთიერთობის აღდგენის გარეშე გეთახმებით და ნამდვილად სწორია ყველა ჩვენი მეფე დამპყრობელთან თუ ოკუპანტთან ცდილობდა იმას რომ რაღაცა მოელაპარაკებოდა და ეხლა როდესაც ლაპარაკობთ რუსეთს არა რუსეთზე არა რუსეთზე თუ ლაპარაკობთ რუსეთს თუ რაღაცა ცუდი აქვს გაკეთებული კარგიც ბევრი აქვს ეხლა გურია აჭარა სამცხე ჯავახეთი სწორედ რუსეთის დახმარებით დავიბრუნეთ ხო და თურქეთს და მაგალითად იგივე ირანს და იგივე მეზობელ ქვეყნებს ჩვენ რომლებიც ასევე გვეცილებიან, კარგი არაფერი არ გაუკეთებიათ. წაღების მეტი და ბოროტების მეტი არ გაუკეთებიათ და როდესაც ახლა შენ ისტორიულ მეგობარს უწოდებ თურქეთს, ისტორიულ მეგობარს უწოდებ ირანს და ამ დროს ხდება რომ აგერ ირანი თურქეთი ამბობს რომ საქართველოს ჩემი შემადგენელი ნაწილიაო და გაყოსული ზიხარ, აი ეს არის დანაშაული და მე ვფიქრობ რომ აი ეს ხალხი არ არის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე. აი როგორც 20% არის ოკუპირებული ამ რუსების მიერ, 80% არის აი გლობალისტების მიერ დაპყრობილი და იმიტომაც არის რომ ბოდიშთან ნატურას ვერ ცვლიან რომ თუ არ შეეკითხნენ ამერიკის ელჩან იმ ევროგაერთიანებას. ბატონო ნიკოლო, საქმე რაშია იცი ჩემო გული? კი, მესმის ამერიკა თვითონ ისეთი ბრენდია ამერიკა როგორც ქვეყანა რომ თავისუფლების აკვანიმ და დემოკრატიის აკვანიმ ანდირწევა
თუმცა ცოტა შიგნეულად რო ჩავიდა სად რა ირწევა კარგად ვიეტნამი და მოყოლებული ერაყები და ისინი თუ მაგათ აქვს გეოგრაფიული სტრატეგიული სივრცეები შეიძლება სხვასაც ჰქონდეს ესე ხო ჩვენ უნდა რაღაცა ისეთი ფანდი გამოვიყენოთ სადაც ჩემი ქვეყანა არ ზარალდება ვიღაცა აი მართლა უტვინო პოლიტიკოსი რომ ესე დადებს თემას რომ რუსეთი მტერია ამერიკა სანამ ბიძია შენი ამერიკის ხომალდები ჩამოვლენ აქ გადმოვა ხო ხედავ მეტრამეტრე თავხედი ნაგლი რუსეთი მოდი შე სხვანაირად დაელაპარაკი აბა ერთი ტერიტორია საგახია მეორე თუ საჭიროა მესამეც ბატონოგია მე მინდა რომ თქვენი აი ამ მოღვაწეობის და თქვენი აი გეგმების შესახებ ვისაუბრო ძალიან აქტიური ყავით ერთი პერიოდი თქვენს თანამოღვაწეებთან ერთად იგივე აი ამ მიგრანტებთან დაკავშირებით იგივე აი ამ სხვადასხვა საპატრიოტულ და სახელმწიფო საკითხებთან დაკავშირებით და რაღაცა ეხლა ეს ბოლო პერიოდია ჩtildeში ხართ მაგრამ ეს თქვენი დამსახურებაც არა იმიტომ რომ ქართული მედია რაც არ უნდა იაქტიურო ჩtildeში მოგაქცევს და ამიტომ ეს ამის ბრალიც არის მაგრამ რაღაცა იგეგმება თუ არა თქვენი მხრიდან ქართული მისიის მხრიდან იმიტომ რომ მართლა უკვე გადაგوارებული და გადაშენებული თუ არა ვართ ამ გზაზე ნამდვილად გავართ უკვე და ანუ რაიმე იგეგმება მე მინდა რომ ძალიან გულწრფელი რაღაცა ვთქვა ბატონო ნიკოლოზ ერთადერთი ის არის რომ ბევრი ახლა ცდილობს რომ ეს ნიშა ანუ ეროვნული ნიშა არის თავისუფალი ძმებო პირდაპირ მოგმართავთ ნუ გექნებათ რა საკუთარი ამბიციები და ნუ არ გვინდა ეს ჭორაობა ერთმანეთზე რომ ის თურმე ის ყოფილა ეს თურმე ეს ყოფილა მოდი რა ხო შეიძლება თუ ღმერთი გწამდა ქართული ეროვნულობა თქვენი ქვეყნისთვის მომავალი გინდათ ყველაფერი ამოიშალეთ რა კნოპკაზე დააჭირეთ დილეტს და წაშალეთ რა ყველაფერი იმიტომ რომ ჩვენ ახალი სუფთა ფურცლიდან დაუკავშირდეთ თუ სუტ ყველაფერ მართვაში თქვენ იყავით, მაგრამ სისულელესაც ნუ გააკეთებთ რა. და გეგმების შესახებ. გეგმების შესახებ აუცილებლად უნდა თქვა. მე ვარ ქართული მისია დღეს. ერთი პერიოდი თუ დიდი რამეები გაკეთდა, ჩემი ქართულ მარში ყოფნით, რასაც სხვა ბიჭების მართლა გულწრფელობა ის. ყველაფერი გააკეთა ჩვენმა სახელმწიფომ, რომ ეს უმართავი საზოგადოება დაეშალა, მაგრამ ღმერთი მაღალია და ქართულს ის ვერ ამოჩიჩქნი რა აქეთან. ქართული მისია ძალიან ცოტა ხანში რო და ეს ნებათა ღელვები რო დაალაგდება ახალი ოპოზიციური პარტიები ბატონი ბიძინა მაგაში არის გროსმაისტერი ისის რო ყველა ოპოზიციური პარტია უნდა იყოს მაგისი მაგას აკეთებს კიდევაც რა ალაგებს გენიალურად და არის საზოგადოება კიდე ბატონო ნიკოლოზ რომელსაც არ აქვს ნდობის ფაქტორი აი პარტიებისადმი და არის ჩვეულებრივი ის ადამიანი რომელსაც უნდა რომ შვილი ყავდეს ისეთ მაზე წინაპრების ადათ წესზე დაოჯახებული შეგნებული მართმადიდებელი რაღაცა არსებობს კონსერვატულში და იმ ქართულში რაც ჩვენ შეიძლება ჩვენ რას აკეთებენ იცით რომ სირცხვილია ეს აი ჩვენ ქართული მისია და ბევრი ჩვენაირები და ჩვენზე ბევრად უკეთესები კი ბატონო არავის არ უარყოფ თუ შეგიძლიათ ხო დაივიწყეთ ყველაფერი ერთად გავაკეთოთ ის რაც მე ჩამოვთვალე იმიტომ რომ მაგაში ფაქტიურად ერთნი ვართ რა კიდევ ერთი მაყურებელი გყავს ეთერში და მეგული ბოლო იქნება ეს მაყურებელი გისმენთ შეგიძლიათ დასვათ კითხვა გისმენთ დიდი ხანია გველოდებოდა და თუ ხაზზე ხარ შეგიძლიათ დასვათ კითხვა. კარგი შეტყობა გაითიშა, იმიტომ რომ დიდხანს გველოდებოდა. იცით რა არის ბატონო გია, მე ვხედავ რომ საზოგადოებაშიც არის საკმაოდ დიდი სკეპტიციზმი, იმიტომ რომ აი ძალებმა ვისაც იცით რა არის, ძალიან დიდი მოლოდინი იყო ამ ქართული ოცნების მიმართ, იმიტომ რომ მართლაც ახლა ისეთ დაპირებები იყო რუსეთთან ურთიერთობის დალაგებით, ქვეყნის გაერთიანებით, ეროვნული პოლიტიკით და ჩვენ რა მივიღეთ აი 6 წლის თავზე. მივიღეთ ის რომ საქართველოსთან ქართველები გარბიან, ის რომ ანტიდისკრიმინაციული კანონი იქნა მიღებული, ნარკოტიკების დეკრიმინალიზაცია, მთელი თაობები გაბრუებული არის. მიდის ანტისახელმწიფოებრივი პოლიტიკა იმ კუთხით რომ რეალურად ესე იგი წინაპლანზე დგას ის ხალხი, ვინც აი ქართულოფობიით არის შეპყრობილი. და
ამიტომაც ეხლა დღეს არის ძალიან რთული აი ხალხის დაძრა, მაგრამ ამ ხალხმაც უნდა იცოდეს, რომ ეხლა ასეთი ლოგიკით შენ რომ მტერი შემოგვესეო და არავინ აყრიდა ფარხმას, რომ აუ ამდენი არის ის ირანელები, არაბები და რა მოუგებს მაგათო. ჩვენთვის ეხლა ბრძოლა არის და ხმალი არის ჩვენი ხმა და ამიტომაც რეალურად ხმა უნდა ამოვიღოთ ეს და უნდა ვიბრძოლოთ, მეთქო რა, აბა ეხლა თუ მოგვატყუა ერთმა მეორემ ეს იმას ხვარდისთავს რომ გავჩუმდე და შევეგუოთ რა. აი მე რა გეტყვით რა, დაახლოებით ერთ თვეში მე მინდა რომ ჩემი ქვეყანა შემოვიარო ფეხდაფეხ თუ მანქანით თუ რითიც იქნება და ყველა სოფელში ჩავიდე და მე ზუსტად ვიცი ერთი რამე რა. ადრე ჩემოვლინული აქვს ჩემი ქვეყანა, მაგრამ ეხა ძალიან ზუსტად ვიცი. გაოგნებული ჩემი გლეხი კაცი, მართალი კაცი, ვინც არის ბატონო ნიკოლოზ, რითია იცი? ერთი და იგივე თემაზე, ერთი და იგივე ტიპები დადიან, რა დაეუბნებიან. დღეს ნაციონალებს მისცეთ ხმა, ესენი კარგი არის. ხვალ მოვიდა და ხვალე ოცნებას მისცეთ ხმა. გაგიჟდა ეს ხალხი რა. გაგიჟდა უბრალოდ, რომ სადაა სიმართლე ვერ დაინახეს და ყველა დანაპირებით ყვილი გამოდგა. მიშა ვაფშე დაგლიჯა, კბილები რომ დააცალა, ეს პროგრამა რო ქონდა, რომ ახალ კბილებს ჩაგისმოთ, უკბილებოდა ტოვა ტიპები. ნაკლებად უკბილებოდ, ახლა ამდენი სითავხედი არ გაუკეთებიათ, მაგრამ ყველა დანაპირები, საწარმოები, სადაც რაკნას, აი ბატონო ბიძინა, აი მართლა გულწრფელად გეკითხებით, რაკნას იმ საზოგადოებამ, ვისაც უბრალოდ შემოსავალი არ აქვს, არც სახელმწიფოებრივი დახმარება აქვს იმისი ელემენტარულად, რომ რაღაცა გათოხნოს. იცით რა, მოდით კი არ ენდოთ, სამართლებრივად მიუდექით, მიეცით ფული იმისთვის, რომ მან თავისი ბიზნესი, ვინც დამნაშავია მერე დასაჯეთ როგორც წესი. აი მაგალითად ეგ გურიაში ხა ბევრი ინფრასტრუქტურული რაღაც ღონისძიებები გატარდა, რაღაც გზები დაიგო, სკოლა გაკეთდა, რაღაცა ბაღი გაკეთდა, მაგრამ 4 წელია ფაროსანამ შეჭამა გურია და სამეგრელო. რაღაც წარმოედგინე, არც საწარმოა, არც ფაბრიკა არის, ერთადერთი ხალხი შემოსავალი წყარო არის ეს თხილი და მანდარინი. აი როცა 4 წელი შემოსავალს ვერ მიიღებს გლეხი, ეხა იმას რა ის ხა ფიქრობს რომ კი კაია კაცო ეს სკოლა, მაგრამ რა გავაკეთო მე? ხო შეიძლება რაღაცა ესე ფაროსანას ვერ და წელსაც იქნება ეს ფაროსანა. ხორა, ეს შეიძლება დივერსი რაღაც თუ თურქეთმა მოახერხა, აზერბაიჯანმა მოახერხა, ელემენტარულად ესეთი უნარობა შეიძლება ეს შიერი ყოფს დატოვებული მთელია და იმიტომაც გარბიან მერე დაცარიელებული, აი დასავლეთ კი როცა ხვიდი მანქანები ცოტა დადის რა. ისება დაკარგული ხალხია უკვე რა, ქართველი. რაზეც მაგალითად მე ძალიან ზუსტად მახსოვს ჩემ პატარაობაში, რო ჩავდიოდი ან კარდენახში, ან ბუტისციხეში, ყველა მეზობელი გეკაჩებოდა შენკენ, რომ ე ბიჭო, გადმოდი ჩვენთან და პატარა ჭადი გავტეხო, თუ იქ ნიგოზი და ღვინო იქნება, თუ რა ბედნიერება იყო. ნუ თუ ამ ერთ მუჭაკ ხალხს ესემო 3 მილიონი კაცი ვერ გამოყვებს რა. ერთი მაყურებელი ყავს კიდე, რომ არ გაითიშოს, ამიტომ შემოუშვათ, გისმენთ, დასვით კითხვა. მოგესალმები ბატონო. გისმენთ. ეს ამას ვიტყვი რომ ამ რამდენ ფონზე გაუძლო შემოტევა სამსაწყალო ხალხმა, ჯერ იყო ანტიდისკრიმინაციული კანონის შემოგტანეს რა. მე იყო და ეს ყბადაღებული თემა ამის ნარკოტიკების გაბრალების ეს გამოშტერებული ახალგაზრდობა სულ გამოგვიშტერეს ახლა ვისაც ურთიერთობაა ახალგაზრდებთან ძალიან ბევრი ეწევა მარიხვანას რაღაც იქიდან რა პასმასის ტრუბკებიდან მე კაცო დღეს ეს ყბადაღებული თემა კიდე ამ სამაცხინო ყველი იმათი გაბრალება რა ქვია მოსამართლეობის ეხლა არის და კიდე ამ კახალსიხარულიზე ამ სამარცხლინო კაც მოაწერინეს ხელი კიდე რა მე ამ კაბაცას მაკაცის გაი ბიჭობის რა ხელი მოაწერინეს და რაღაცა კიდე უნდა რაოდენიმე 1000 თეთრ შავკანიანის შემოსახლება საქართველოს და სულ დაღუპა 3 მილიარდ ნახევარი. მადლობ, მადლობ, ჩემო კარგო და აი მე ერთ მიტყვი და მე დაგისმოთ კითხვას რომ აი ეცით რა მაინტერესებს აი აი 26 მაისის სიცხე მოსულმა ხელისუფლებამ შეიძლება 26 მაისი გააპრავა, ვერცერთმა ვერ გააპრავა საქართველოსი, თამარ ჩუგოშვილმა გააპრავა, როდესაც გამოვიდა ტელევიზორი და თქვა, რომ დაიბესო ჯონ ბასის შემდგომ ერთადერთი ადამიანი იყო, რომელმაც ეს გააკეთა და თამარ ჩუგოშვილია ვიცესპიკერი. ადამიანი, რომელიც ბიძინა ივანიშვილს ებრძოდა და დავიჭიროთ ივანიშვილი რაღაცა უკანონოდ ხარჯავს ფუსო და თავისი ფსევდოლები ლიბერალური იდეები ცნობილია, ნინო ლომჯარია დაგვინიშნეს სახალხო დამცველად. აი დღეს ის კონსერვატიული ძალები მოსამართლეებზე რო აქტიურობენ, ეს კარგი არის, მაგრამ მე ცოტა ამ ხალხზეც უკმაყოფილო ვარ. თქვენ დაბეჭდილებო ანტი
დისკრიმინაციურ კანონზე, ნინო ლომჯარიაზე, უამრავ მიწასთან დაკავშირებით, ხმარა მოგიღიათა, ცოტა გვიან გამოიგვიძა სამ ხალხმა რა. აი ჩემო ხალხო, ჩემო ოქროებო, ჩემო აი დედას ვიცავარ, არ გაგვიყიდია ჩვენ არაფერი. იმიტომ მოგუდგნენ და იმიტომ დაიწყეს ამ ქართული მარშის ხან იქიდან მოდგომა, ხან მითომ ვიღაცა გოგოშკის გაუპატიურება გვინდოდა, ყველანაირად ტალახები რაც შეიძლებოდა გვაცხეს და გვაცხეს. იცით რატო? რომ თქვენ თვალში ეს მითომ კარგი ბიჭები იყვნენ თუ ჩვენ ხო სულით, თქვენ ხო არავის გულისთვის არ მოსულხართ მაშინ და მოხვედით, იმიტომ რომ გენახებინათ, რომ ქართველი ადამიანი არსებობს. არსებობს ისევის ჯიგარი, არსებობს ეგრე თავსლავს, არავის არ დავასხმევინებ. მოდი რა, კიდე ერთ რამეს გეტყვით ახლა რა. მოვინდომოთ რა ბოლო მომდომება და როცა საჭირო იქნება, ავდგეთ და ვთქვათ ჩვენ ხმა ღვთისა და ხმაერისა ტყუილა არ არის ნათქვამი რა. ღვთის ხმა უკვე ნათქვამი არ, იმიტომ რომ აი ხდება ისეთი სუფთა ეშმა ისადგურებს ჩემ ქვეყანაში და ებიჭო, რაღაცა ჯიგარი ხო გაქვს უყველას რა. გამოვიდეთ და რაც არ მოგწონს ისევ თქვათ. ამ თემატიკას მოვამზადებ, ყველანაირად მოვიტან თქვენ ყურამდე, თქვენ გულამდე. მართალი რო ვარ და რო არ გავიყიდები, ღმერთმა დამიფაროს კიდე ბევრი რამისგან და თქვენც მართალი ღირსეული ხალხი დავდგეთ ერთად ბიჭო, დავდგეთ. ხო ხედავ წალეკეს ამ სახიობებმა ამათმა რა, ამ სახიობებმა ყოველ წუთში გვაგიჟებენ. ის გამოვა იმისკენ გადააგდებს ტოპკას, ის ჩაარტყავს, მე იმეს ის გადაუგდებს და ზივართ ესე გამოლენჩებულები, მშიურები, ღირსება დაკარგულები სუყველა. ეგრე არა ვართ ჩვენ რა. სხვამა პაპაპა ყავდა ჩვენ და სხვანაირად უნდა ვიაროთ და მე ვივლი, ვისაც ჯიგარი გაქვს, ვისაც ბიჭობა გაქვს, ვისაც სული გაქვს, ყველა ვიაროთ ერთად რა. ვინც გინდა ის დადექით სათავეში, ძმაო. შუალეთში ვიქნები და ისე წამოვალ, მაგრამ არ გაებუტოთ ამ ცხოვრებას, არ გაებუტოთ იცოდეთ რა. მადლობა, ბატონო გია ესეთი პატრიოტული სულისკვეთებისთვის. Да, მე ერთ რამეს ვიტყვი, აი მონანიებაში არის ერთ-ერთი ფრაზა, როდესაც აბელავიძეს დასტირიან და ის იძახის ერთ-ერთი პერსონაჟი, რომ საოცარი უნარი ქონდაო მასეო, მოყარემ წრად ექციაო. აი ამ ხელისუფლებასაც საოცარი უნარი აღმოაჩნდა, რომ აი მოყარეები, კეთილგანწყობილი ხალხი და ვინც მართლა გვერდ შეედგა, წრად ექცია, იმიტომ რომ წრად იმიტომ ექცია, რომ ანტიქართული პოლიტიკის გამო. მე ნამდვილად არ მინდა ჩინჩალაძის და მურუსიძის ნახმარი ქართული ოცნება. აი ამ ხალხმა იხმარა და ამოისვა ქართული ოცნება, იმიტომ რომ დღეს აი ქართული ოცნების ფანკლუბის წევრები, რომლებიც გაყუსულები არიან, როგორ არაფერს ხვენიათ გირგლიანის, მოლაშვილის და უამრავი აი ამ ჯალათი მოსამართლეების თავზე დასმა ქართული ხალხის წინაშე. კიდე ერთხელ ვიმეორებ, სულში ჩაფურთხებას ჩვენ არავის არ ვაპატიებ. ნაცმოძრაობა იმიტომ არ მოგწონდა, რომ აი ზონდერები და მათი აი ეს გესტაპოები ჩვენ არ გვჭირდებოდა და ის მათი აი ეს ბრიგადები და იმ ბრიგადებს თუ დაგვასვამენ თავზე, რა თქმა უნდა ჩვენ ამას არ შევეგუებით და რა თქმა უნდა წინაღუდგებით. ამიტომ ნურავის ნუეგონება, რომ აი ეს ყველაფერი ესე მარტივად და ესე მშვიდობიანად ჩავის. არ ჩაივლის ეს ყველაფერი მშვიდობიანად და ამას თქვენ თვითონ ნახავთ და ეს სუსის ხრიკები და აი ეს კაგებეშნიკური მეთოდები კიდე არავის არ გაუვაიცოდეს რა. იმიტომ რომ ქართველი ხალხი ვერავინ ვერ დააშინა და ვერც დააშინებს. დიდი მადლობა მინდა მოგახსენო ჩემო ტელემაყურებლებო, აი გიამ თქვა რომ მედია სივრცეო რაღაცა დახუნძრული არ არისო და პირიქით შეზღუდული არისო, იგივე შემიძლია მე ვთქვა, დღეს ქართული აზრი და ქართული სული იდევნება ყველა ტელევიზიიდან სამწუხაროდ და მხოლოდ ობიექტივი დარჩა სადაც შეიძლება რაღაცის გაჟღერება, ამიტომ იმედ გამოვთქვამთ რომ მალე ყველაფერი მოგვარდება, იმიტომ რომ როგორც ცუც აქვს ცუდი იწება, კარგი მთავრდება, ანუ ყველაფერი ცუც აქვს დასასრული რა. არ შეიძლება ცუდი და რაღაცა საშინელება იყოს მუდმივად. შეგახსენებთ ეთერში იყო ადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვებოდი მე ნიკოლო ჯავანაძე, ჩვენი სტუმარი გახდათ ქართული მისიის თავმჯდომარე ბატონი გია კორკოტაშვილი, დიდი მადლობა ბატონო გია და შევხვდებით მომავალ პარასკევს, თუ ამ ხელისუფლებამ რა თქმა უნდა გაგვითენა ხვალინდელი დღე, იმიტომ რომ ისე მიდის ყველაფერი, შეიძლება ნამდვილად ვერ შევხვდეთ ხვალინდელ დღესაც. კარგად ბრძანდებით.